კარგი ამბავი მაქვს ევერტონის ფანებისთვის. მოკლედ კარიუსი ბეშიქტაშიდან ლივერპულში დაბრუნდა. დიდი იმედი ჰქონდა ლივერპულის გულშემატკივრებს, რომ თურქები მხოლოდ თავს დაგვიბრუნებდნენ, მაგრამ ჯანდაბას იყოს მესამე მეკარე. ჯერარდი არ ჩვენთან. ვაგრძელებთ. მოგესალმებით BR Time-დან. იურგენ კლოპმა განაცხადა, რომ ლივერპულის ფანები იგივეა, რაც მანქანისთვის საწვავიო. ამ ლოგიკით გადაწყვიტა გამომეყო ფანების რამდენიმე კატეგორია ოქტანობის მიხედვით. მაგალითად, რეგულარი არის ფანების ის კატეგორია, რომლებიც ფეხბურთს 4 წელიწადში ერთხელ უყურებენ, ისეთ სოფლიო ჩემპიონატის ფინალს. ევრორეგულარი არის, რომელი ფანი იცით, უბანშიროვით იმ სტადიონზე მივიდიო და ერთი რო წამოხდება, ვა, მე წამოვალო და 25 წუთზე რომ მოგიბრუნდება და გეუბნება ჩვენებს რაფერი ფორმაციათო და ბოლოს სუპერი. სუპერი არის რომელი ფანი მეზობელს 17 სიმბოლოიან Wi-Fi-ს პაროლს რო გამოუცნობს. რო შევარ აღარ საიტზე ლინკს რომ მოძებნი, სადაც საკუთარი საყვარელი გუნდი თასის 32-ე ფინალში რაღაც მეოთხე დივიზიონის გუნდს რო ეთამაშება, შვილს რომ ამ საყვარელი გუნდის ჰიმნის ფონზე დააძინებს და გოლზე რო გააღვიძებს და დაუზიარებს თავისუფლებს, თუ რამაგარი გოლი გაიტანა თავისმა გუნდმა. როგორც ბრიტანული პრესა წერს, კოუტინიოს ლივერპულში დაბრუნება სურს. ამ ფაქტთან დაკავშირებით მასსა და კლუბს შორის სატელეფონო საუბარი შედგა. მოუსმინოთ ჩანაწერს. ვა, კოუ, როგორ ხარ? ჰე, გესე რა ჩემი ნომერი? კი, ბრაზილიელი ყ***ა. ოხ, ეს გერმანული იუმორი. აბა რა გინდა, რატომ ირეკავ? ლივერპულში მინდა დაბრუნება. კაი, კაი, წავედი, მე ჩქარება, ინგლისის ჩემპიონი ხდები. და ჩა და ის არ გამიჩიშო, ესა, ლივერპულში ხიდი აშენეს? კი, წავედი. მაცა, ერთი შემღეროთ რა. აი რა უნდა ვიმღეროთ ხა რა გინდა? Rada yes and you never walk alone and you never walk alone გუდისონ პარკზე მერსისაიდული დერბი, კამფეტები წითლების წინააღმდეგ. ევერტონისთვის მოზულე თანაგალგელებთან დაპირისპირება სეზონის მთავარი მოვლენა გახლავთ. მერსისაიდელებს კი ორი მოგება გააშორებთ, რათა კლუბმა 30 წლიანი პაუზის შემდეგ ქვეყნის ჩემპიონის ტიტული მე-19-ეც მოიგოს. და აი, დერბის წინა საღამოს ვერანდაზე ჩაიზე კლუბი კამფეტს მიირთმევს და კარლიტოს მუქარას სათავადოშიც არიღებს. ლივერპული ჩემპიონობისთვის ემზადება და დრო მოვიდა გავიცნოთ ამ ყველაფრის მთავარი შემოქმედი იურგენ კლოპი. მას ასე ბეთბარის ტრადიციული რუბრიკა ერთი ფეხბურთელის დოსია. სახელი იურგენ, გვარი კლოპი. სახელი და გვარი იურგენ კლოპი. კოდური სახელი აგენტი ჩახუტება. დაიბადა 1967 წლის 16 ივნისს შტუტგარდის მეორე სამშობიაროში. მშობიერობა ცოტა ქართულა, თუმცა 93 წუთზე მაინც დაიბადა. სკოლა დაამთავრა 4-3-3 შეფასებით. შეუსრულებელი მისია: ლივერპულის ჩემპიონობა. საყვარელი კერძი: ლანგარზე მიირთმეული ჩემპიონთა ლიგა. არ უყვარს შარვალ კოსტუმი და კარიუსი. უფრო კარიუსი. კლუბს მაგიას შეუძლია ქვიშაში მოთამაშე ალექს არნოლდი მინდორზე მოთამაშე საუკეთესო მარჯვენა მცველად გადააქციოს. თუ შანსოთ 3-0 გიგებთ, მუგეშინიათ, გეთამაშებათ. პანდემიის პერიოდში ქველმოქმედები დაგავებულმა მოჰამედ სალაჰმა მიმდინარე სეზონში საკლუბო დონეზე 20 გოლი და 9 შედეგიანი გადაცემა გაახერხა და პრემიერ ლიგის ბომბარდირთა მოწინავე კვარტერში იმყოფება. ლივერპულის 28 წლის ეგვიპტელი თავდამსხმელი 76%-იან ზუსტ გადაცემასთან ერთად თამაში საშუალოდ 3.9 დარტყმას ახორციელებს. ისიც აღსანიშნავია, რომ მიმდინარე სეზონში სალაჰი პრემიერ ლიგაში შეხვედრის საუკეთესო მოთამაშედ უკვე 5-ჯერ დასახელდა. ჩემი პროგნოზია ლივერპულის 1.5-ზე მეტი გოლი.
როგორც ყველა გუნდი, რა თქმა უნდა, ლივერპულის მონატრებულია გოლის გატანას. ზოგადად ამ გუნდს უყვარს პირველ ტაიმში გატანა და თუ პირველ ტაიმში გაიტანა, ჩემი აზრით ამაზე არ გაჩერდებიან და მეორე ტაიმშიც გაიტანენ. ერთ ბურთს მიუძღვნიან ინგლისელ გულშემატკივრებს, მეორეს ჩვენ ქართულ გულშემატკივრებს, ხოლო თუ 3 და 4 გაიტანეს, მეორე უკვე თვითონ იციან ვის რას მიუძღვნიან. მოკლედ ლივერპულის ერთ ნახევარზე მეტი გოლი. ჩემი პროგნოზია ჯარიმების ნაკლებობა. მიუხედავად იმისა, რომ დერბია ეს თამაში, მაინც ვფიქრობ, რომ ფანების არ ყოფნა ძალიან ბევრ ამას ნიშნავს, რადგანაც საჯი ხშირად ფანების ზეწოლას ვერ უძლებს ხოლმე და ამ შემთხვევაში მას შეუძლებთ თვალი დახოჭოს რაღაცებზე. თან ფეხბურთელებს იმდენი ხანი არ უნახავთ ერთმანეთი, უფრო სიყვარულით მოეკიდებიან ერთმანეთს, ვიდრე უხეშობით. ამიტომ თამაში იქნება ნაკლები ჯარიმა. ლიდერპეტის მოცემული მცელი პროგრამიდან ვირჩევ პოზიციას. ლივერპული მოიგებს. მართალია, ტიტულის მფლობელის ბედი პრაქტიკულად გარკვეულია, თუმცა ლივერპულს სწორედ ორი მოგება გააშორებს, რათა ეტიჰადზე თავის პრინციპულ მეტოქეს სიტის უკვე ჩემპიონის რანგში ეწვიოს და შესაბამისად გვარდიოლასა და მის შეგირდებს საჩემპიონო დერეფანი მოაწყობინოს.